რკინის ახალი კონსტრუქციები ეგრეთ წოდებულ საზღვარზე, ვითარება საოკუპაციო ხაზთან. განათლების მინისტრი პარლამენტში მიხეილ ბატიაშვილი დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. რა შედეგი დასრულდა შეხვედრა გეგა გეგეშიძესა და მიხეილ ყაველაშვილს შორის კონფლიქტი ჭიდაობის ფედერაციაში. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. საოკუპაციო რეჟიმის პროვოკაციული ქმედებები გრძელდება. სოფელ ხურვალეთთან რუსმა სამხედროებმა დილიდან სამუშაოები განაახლეს. სავარაუდოდ რკინის კონსტრუქციის სათვალთვალო კოშკურის მონტაჟი მიმდინარეობს. საოკუპაციო ხაზთან 6 რუსი სამხედრო იმყოფება. ნინო ფისაძე ახლა დეტალებს მოგვიყვება. დიახ, რუსმა სამხედროებმა სადემარკაციო სამუშაოები დღეს დილიდან განაახლეს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ ხურვალეთსა და ოკუპირებულ სოფელ ძუკანტკარ შორის გამავალ გზაზე. მე ოპერატორს თხოვ ახლა გაჩვენოთ, რომ ეს გზა არის მავთუხლართებით დაფიქსირებული და მეორე მხარეს დაახლოებით 20 მეტრში უკვე მუშაობენ რუსი სამხედროები, 6 რუსი სამხედროა და ამ წუთებში ისინი ბეტონს ურევენ და მიმდინარეობს გამაგრება იმ რკინის კონსტრუქციის, რომელიც საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა აქ გუშინ მოიტანეს. სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს სპეციალური ტექნიკით. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ასევე გადავიღეთ ის ჯიხური, რკინის ჯიხური, რომელიც გუშინ მოიტანეს აქ რუსმა სამხედროებმა. დღეს მინები ჩასვეს ამ ჯიხურში. ადგილობრივი მოსახლეობა იმ საფრთხეებზე საუბრობს, რაც შესაძლოა სადემარკაციო სამუშაოებს მოყვეს. აქაურები შიშობენ, რომ იმ ბაღებზე წვდომაც აღარ ექნებათ, სადაც აქამდე ახერხებდნენ შესვლას. მთელ პერიმეტრზე რამდენიმე საცხოვრებელი სახლი უკვე დატოვილი აქვს მოსახლეობას და აქაურები შიშობენ, რომ მათ უკვე საფრთხე ექმნებათ საკუთარ ბაღებში გასვლაზეც. ჩვენ ვრჩებით ადგილზე, ქართველი სამართალდამცავები იმყოფებიან აქ უსაფრთხოების მიზნით, სწორედ საოკუპაციო ზოლზე მავთუხლართებთან დგანან, რუსი სამხედროები კი მეორე მხარეს აგრძელებენ მუშაობას. აი ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს, აი ეგრეთ წოდებულ კოშკურას დგამენ და ახლა ასხამენ ბეტონს. რკინებით გაამაგრეს და ბეტონს ასხამენ და დაფუძნდებიან მუდმივად აქ. არანაირი რეაქცია ადგილობრივი მოსახლეობისგან, იმიტომ რომ უკვე ისეთ ადგილას არიან რუსები მოსული, რომ ღამე შეუძლიათ ნებისმიერ ოჯახში შევიდნენ. იბაღი გაჭრეს, მე იმ ბაღში შემსვლელი არა ვარ. მე უნდა ჩავიდე მთავრობაზე და უნდა უთხრა. მე შიშის ქვეშ ვერ ვიცხოვრი. მადლობელი ვარ პატრულება, რომ ყოველ დღე, ყოველ ღამე აქადგანან, მაგაზე დიდი მადლობელი ვარ. იქით ბაღი აღარ ამოგენაცვალა. აი ეს ერთი ბაღი გადამრჩა. აი ხარ უნდა მოვიყვანო. მე ვჭამო, დედა ჩემაჭამოს და ჩემ შვილს რო რაღაცა მივაწოთ. საოკუპაციო ზოლთან მორიგი სათვალთვალო კოშკი განთავსდება, სამუშაოები გრძელდება და სადემარკაციო სამუშაოების განახლებაზე უკვე ქართული მხარე ერგნეთის შეხვედრაზე ხვალისაუბრებს. მადლობა ნინოს, ეს ნინო ფისაძე იყო. განათლების მინისტრის გამოსვლა პარლამენტში მიხეილ ბატიაშვილი კანონმდებლობის წინაშე წარსდგება. სიტყვით გამოსვლა ამ წუთებში იწყება. საუბარი განათლების სისტემაში დაგეგმილ სიახლეებს შეეხება. რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც განათლების ყველა საფეხურს მოიცავს და 5 წელზეა გათვლილი, შეკითხვები აქვთ როგორც ოპოზიციაში, ასევე უმრავლესობაში. თეონა მანაგაძეს ახლა პარლამენტიდან ჩავრთავთ ღია ეთერში. თეონა, გისმენთ. განათლების სისტემაში მიმდინარე პროცესების თაობაზე დეპუტატები დღეს მთელი დღის განმავლობაში იმსჯელებენ. მიხეილ ბატიაშვილის კანონმდებლები მოусვენენ ორ ფორმატში. თავდაპირველად განათლების მინისტრი წარსდგება პლენარული სხდომის ფორმატში და ის დეპუტატებს წარუდგენს 2018 წლის საქმიანობის თაობაზე ანგარის. მოგვიანებით კი ისაუბრებს 2019 წელს დაგეგმილ რეფორმებზე. რაც შეეხება უკვე მეორე ფორმატს, ეს იქნება განათლების კომიტეტი, რომლის სხდომა დაგეგმილი არის დღეს ბოლოს 19 საათზე განათლების კომიტეტის ფორმატში. მინისტრის მისვლა მოითხოვა ევროპულმა საქართველომ და საკითხი შეეხება განსახილველი. საკითხი შეეხება ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის დირექტორის ია კერზაიას საქმეს. ოპოზიციონერი დეპუტატები პირდაპირ ამბობენ, რომ მათ მინისტრის მიმართ აქვთ მწვავე კითხვები და ეს კითხვები შეეხება როგორც ია კერზაიას საქმეს, ასევე განათლების სისტემაში დაგეგმილ რეფორმებს.
ვიწყებთ მიხეილ ბატიაშვილის მოსმენას 2018 წლის საქმიანობის შემაჯამებელი ანგარიში და ასევე იმ რეფორმების შესახებ, რომელიც დაანონსდა და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ დეტალურად გავეცნოთ როგორც საგამოცდო სისტემის, ასევე ინფრასტრუქტურის, სკოლის უსაფრთხოების თუ სხვა მიმართულებით დაგეგმილ ცვლილებებს. განათლების მინისტრად გვექნება რამდენიმე მიმართულებით მწვავე კითხვები. პირველ რიგში ბუნებრივია ეს არის აკერზაიას საქმე. მეორე მნიშვნელოვანი თემა ზოგადად არის ის, რომ ამ მინისტრის პირობებში და ზოგადად ბოლო წლებში მოხდა განათლების სისტემის უკიდურესი პოლიტიზაცია და რესურს ცენტრები პრაქტიკულად არიან ინსტრუმენტები ზეწოლისა მასწავლებლებზე, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში და ეს არის სერიოზული პრობლემა და რა თქმა უნდა მესამე და მნიშვნელოვანი თემა არის ამ ბოლო პერიოდში დაანონსებული ეს უცნაური რეფორმა, რომელიც მარტო გამოცდების გაუქმებას ისახავს მიზნად. განათლების სამინისტრო ეწევა აბსოლუტურად გაუაზრებელ ექსპერიმენტებზე, რა თქმა უნდა, ეს იქნება მთავარი კითხვა ყველას მხრიდან, მაგრამ გარდა ამისა, განათლების მინისტრს და განსაკუთრებით წინა მინისტრს, მათ შორის ბევრ სხვა თანამშრომელს ამ სამინისტროდან მეუძღვის დიდი წვლილი თუნდაც იგივე დემერელის კოლეჯის განადგურებაში. განათლების კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე დასწრებას აპირებს იაკერზაიაშვილი ბაჩანა შენგელია. ბაჩანა შენგელია უკვე იმყოფება პარლამენტში და მან პირველი განცხადება გააკეთა მედიის წარმომადგენლებთან. ბაჩანა შენგელია ამბობს, რომ დედამისის გარდაცვალებიდან დაახლოებით 2 თვე გავიდა, თუმცა ოჯახს არ აქვს პასუხები თუ რატომ მოხდა დედამისის ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის დირექტორის თანამდებობიდან გადაყენება. ბაჩანა შენგელია ამბობს, რომ დედამისის მიმართ განხორციელდა პოლიტიკური დევნა და სწორედ ამ საკითხს შეეხება კომიტეტის სხდომაზე მისი კითხვებიც. არც ერთი კითხვა, რომელიც იყო ამ საქმესთან დაკავშირებით, არ არის პასუხგაცემული. არის უამრავი კითხვა, რომელიც დამატებით დაგროვდა და ჩვენ მოვიპოვეთ უკვე უამრავი მტკიცებულება, რომელიც პირდაპირ ადასტურებს, რომ ეს იყო პოლიტიკური დევნა, აქ არანაირი კავშირი და საერთო ამას ინსპექტირებასთან არ აქვს. ეს არის უბრალოდ ადამიანის მიმართ პირდაპირ გამიზნული პოლიტიკური დევნა. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მიხეილ ბატიაშვილის მოსმენა რამდენიმე წუთში დაიწყება პარლამენტში. ის უწყებაში საკუთარი ინიციატივით მოდის და ეს ხდება ახალი რეგლამენტის პირობებში. მადლობა თეონა. თეონა მანაგაძე საუბრობდა პარლამენტიდან ღია ეთერში. რაზე ისაუბრეს და რაზე შეთანხმდნენ ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი და სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე. საათზე მეთხანს გაგრძელდა გეგა გეგეშიძისა და მიხეილ ყაველაშვილის შეხვედრა. დახურულ ფორმატში მიმდინარე აუდიენციაზე საუბარი ფედერაციაში მიმდინარე პრობლემებს, კონკრეტულად კი ევროპის ორგზის ჩემპიონთან ზურაბ დათუნაშვილთან გეგა გეგეშიძის ინციდენტ შეეხო. ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთვება ახლა ღია ეთერში. ნოდარ, რა განცხადებები გაკეთა შეხვედრის დასრულების შემდეგ? თუ მიიღეს კონკრეტული გადაწყვეტილება თუ როგორ გაგრძელდება ფედერაციაში საქმიანობა? რაიმე სახის კონკრეტული გადაწყვეტილება დღევანდელ შეხვედრაზე მიღებული არ ყოფილა, თუმცა გაიჟღერა გარკვეულმა ინიციატივებმა იმასთან დაკავშირებით, რომ უახლოეს მომავალში გაიმართება ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდიუმის სხდომა და აღნიშნულ პრეზიდიუმის სხდომაზე იქნება მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ჭიდაობის ფედერაციაში არსებობს, როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, ეს მისთვის, როგორც ამ პროცესში ჩართული მხარისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ის ფიქრობს, რომ ეს არის ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც მოაგვარებს პრობლემას ჭიდაობის ფედერაციაში ორივე დაპირისპირებულ მხარეს შორის. აღნიშნულ შეხვედრას, როგორც ყაველაშვილმა განაცხადა, თავად ინიციატორების აზრით დაესწრება თავად სპორტის კომიტეტის თავმჯდომარე და ასევე სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები და შეხვედრაზე იქნება მიღებული განხილული ყველა ის საჭიროებო საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდში ჭიდაობის ფედერაციას აწუხებს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, რომელიც დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობდა, გარდა გეგეშიძისა და ყაველაშვილისა, ასევე ესწრებოდა ვეტერანი მოჭიდავეებიც, მათი განცხადებით, ულტიმატუმი, რომელსაც დათუნაშვილი აყენებს, არ არის სპორტული სამყაროსთვის მისაღები და გასამართლებელი, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ თუკი დათუნაშვილი ულტიმატუმი შესრულდება და იგი დატოვებს ჭიდაობის ფედერაციას, ან დატოვებს ზოგადად ქართულ ჭიდაობას, ამით ქართული ჭიდაობა არაფერს დიდს ბევრს არ დაკარგავს. უნდა ვნანობ, ეს არ არის კარგი. ამას მოყვა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გამოხმაურება. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს არ ჩემი საქციელი კარგი, არ სპორტსმენის, მაგრამ ზოგადად უნდა გამოვასწორო, თავარი ეს არის. სპორტსმენმა უნდა გააგრძელოს ვარჯიში, იმიტომ რომ ოლიმპიური ლიცენზიების მოპოვების წელია ჩატარდება პრეზიდიუმის სხდომა
მოჭიდავეები განიხილავენ ყველა საკითხს და იქ გადაწყდება ვინ დარჩება, ვინ არ დარჩება და იქ ჩვენ თვითონ მოჭიდავეები გადავწყვიტავთ მაგის ზონაში მაგას კონფლიქტი მოვიდა ლეიბზე იმას რატო არ აქცევს ყურადღებას ის პიროვნება ის კობლიაშვილი ხო არის სოფლიოს პრეზიდენტი და ევროპის ჩემპიონი ახალი შარშანდელი წლის და ეს არის 2-3 წლის წინანდელი ევროპის ჩემპიონი და მეტი არაფერი. არ შეიძლება ესე დააყენოს საკითხი. ფართო პრეზიდიუმის ფართო შემადგენლობა შეიკრიბება და შიგნი იქნება მსჯელობა ყველა იმ საკითხზე და დაველოდოთ ამ პრეზიდიუმის შეხვედრის შედეგებს. არ არის გამორიცხული, გამოთქვეს ინიციატივა რომ მეც და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლების დაპატიჟონ მეც სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას. ასეთია ის განცხადებები, რომელიც შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა, როგორი იქნება დათუნაშვილის პოზიცია თავად ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდიუმმა მოაგვაროს და განიხილოს ყველა ის პრობლემა, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ჭიდაობის ფედერაციაში გაჩნდა, ეს ჯერჯერობით უცნობია, როდის გაიმართება თავად პრეზიდიუმის სხდომა, ამასთან დაკავშირებითაც ჯერ კონკრეტულად საუბარი არ ყოფილა, სავარაუდოდ უახლოეს მომავალში თავად ჭიდაობის ფედერაციაში შეიქმნება საორგანიზაციო კომიტეტი, რომელიც უკვე პრეზიდიუმისთვის მზადებას დაიწყებს და ამის შესახებ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. მადლობა ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა დახურული შეხვედრის დეტალების შესახებ. ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების გუნდშია. ამის შესახებ განცხადება დავით ზალკალიანმა ISIS-ის წინააღმდეგ გლობალური კოალიციის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ისლამური სახელმწიფოდან მომდინარე საფრთხეების ფორმებზე და მათთან გამკლავებისთვის აუცილებელ კოორდინირებულ ქმედებებზე ისაუბრა. ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდებისა და სტრატეგიის განხილვისას საგარეო საქმეთა მინისტრი მთელ რიგ მნიშვნელოვან ასპექტებს შეეხო. საქართველო ამ კოალიციის აქტიური წევრია, ჩვენ მნიშვნელოვანი წვლილი შეგვაქვს გლობალური გამოწვევების წინააღმდეგ ბრძოლაში, ისეთი როგორიც არის ტერორიზმი და ეს არის მართლაც ხელშესახები შედეგები, რომელიც კოალიციას აქვს. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ თანამშრომლობა სხვადასხვა მიმართულებით ვითარდება, ეს არის როგორც ინფორმაციის გაცვლა, ასევე კიბერუსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობა, აქტიურ ოპერაციებში მონაწილეობა ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. პოლონეთში საქართველოს მოქალაქე მოკლეს. ეჭვმიტანილი სავარაუდოდ ასევე საქართველოს მოქალაქეა. ინფორმაციას მოკლული ნათესავები ადასტურებენ, თუმცა ისინი მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. მეზობლების ინფორმაციით შემთხვევა 2 დღის წინ ვარშავის ერთ-ერთ სასტუმროში მოხდა. მათი განცხადებით ინციდენტს წინ უძღოდა ურთიერთშელაპარაკება. როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, პოლონეთში საქართველოს საელჩოში შევიდა შეტყობინება საქართველოს მოქალაქის გარდაცვალების თაობაზე. დაწყებულია საქმის მოკვლევა. საქართველოს საელჩო კონტაქტზეა ოჯახთან და მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები. ბავშვმა გადაირბინა კივილის ხმაროზე, მე პატარა მყავს ვერ გავედი და ვიცი რომ ოჯახის კაცი გარდაიცვალა, ვინ არის გიზო, ვინ მოკლეს, არაფერი არ ვიცი. სად არის მოკლული, რა იცით? ვარშავაში. სასტუმროში? ხო. ვარშავაში. ვინ მოკლა? ქართველებმა. და სასტუმროშია თუ სად? სასტუმროშია. ვით არის მოკლული? დანით. ყოფილი გენერალური აუდიტორისა და ყოფილი მთავარი პროკურორის დაპირისპირების საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში მორიგის ხდომა გაიმართება. პროცესი 4 საათზეა ჩანიშნული. საქმე ეხება გასული წლის 13 მაისს ელ-ცენტროში მომხდარ ინციდენტს. ოთარ ფარცხალაძეს პროკურატურა ყოფილი მთავარი აუდიტორის ცემას ედავება. ბრალი მას სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი ნაწილით წარადგინა, რაც ჯარიმას ან 1 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. თუმცა საქმეში დაზარალებული მხარის ადვოკატი მუხლის გადაკვალიფიცირებას ითხოვს. ამავე საქმეზე ბრალი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ყოფილ თანამშრომელ მიხეილ ჩოხელსაც აქვს წარდგენილი. საქმეში არ არსებობს ხელშესახები მტკიცებულება ჩვენ ვართ სამართლებრივად ბრძოლისთვის, ვაპირებთ ბრძოლას და ჩვენი ხუდანაშაულობის დადასტურებას წარდგენილ ძალთან დაკავშირებით. რაც შეეხება დღევანდელ პროცესს, დღევანდელ
პროცესზე მხარეები სასამართლოს წინაშე წარსდგებიან შესავალი სიტყვით და მას შემდგომ რაც შესავალი სიტყვა იქნება წარმოთქმული, არც ის არის გამორიცხული ბრალდების მხარემ წარმოადგინოს თავშესაფრად დაიწყოს მტკიცებულებათა გამოკვლევაზე გადავიდეს. უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვის ორი ფაქტი გამოავლინა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად თბილისსა და რუსთავში დანაშაულში მხილებული პირების სატრანსპორტო საშუალებებიდან ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი 2031 კოლოფის სხვადასხვა დასახელების უაქციზო სიგარეტი და ეგრეთ წოდებული ელექტროსიგარეტისთვის განკუთვნილი 1850 კოლოფი უაქციზო თამბაქოს ნაწარმი. ამოღებული საქონლის საერთო საბაზო ღირებულება 14,000 ლარს აღემატება. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქებში თბილისსა და რუსთავში დანაშაულში მხილებული პირების სატრანსპორტო საშუალებებიდან ამოღებული იქნა სარეალიზაციოდ განკუთვნილი 2031 კოლოფის სხვადასხვა დასახელების უაქციზო სიგარეტი და ეგრეთ წოდებული ელექტროსიგარეტი აიქოსისათვის განკუთვნილი ჰიცის ფირმის 1850 კოლოფი უაქციზო თამბაქოს ნაწარმი. ამოღებული უაქციზო საქონლის საერთო საბაზრო ღირებულება 14,000 ლარს აღემატება. პირადი ცხოვრების სამსახველი ფარული ვიდეო ჩანაწერების გავრცელების საქმეზე გამოძიება ინტენსიურად გრძელდება. ამის შესახებ განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა. მისივე ინფორმაციით უწყებისთვის მნიშვნელოვანია იმ პირების გამოვლენა, ვისი ორგანიზებისაც მოხდა პირადი ცხოვრების სამსახველი ჩანაწერების მომზადება. ბოცვაძის თქმით, დაკითხულია არაერთი პირი ჩატარებულია მნიშვნელოვანი საგამოძიებო მოქმედებები და შედეგების შესახებ მოსახლეობას ინფორმაციას ყისიერად მიაწვდიან. ფარული ვიდეო ჩანაწერების გავრცელებაზე კომენტარი გააკეთა სახალხო დამცველმაც. ნომერ პირველი პრიორიტეტი ამ სისხლის სამართლის საქმეში არის ზუსტად ის, რომ გავიდეთ პირველ წყაროზე, თუ ვინ გაავრცელა ეს ჩანაწერი, გამოძიება გრძელდება ასევე ოპერატიული სამძებრო ღონისძიებები, გაგვაჩნია არაერთი ვერსია, მივდივართ არაერთი მიმართულებით და შესაბამისად დაველოდოთ გამოძიებას. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ იყოს შესაბამისი პასუხისგებლობა იმ ადამიანების მიმართ, ვინც საჯაროდ ავრცელებს ამ ტიპის ინფორმაციას და ხელს უწყობს ამ დანაშაულის ჩადენას, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმის დადგენა, ვინ იყო ინიციატორი და ვინ ატვირთა ეს კადრები პირველად. აქცია ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის წინააღმდეგ. პროტესტი IBRD-ის კონფერენციის პარალელურად მიმდინარეობს. შეკრებილები არიან ზემო და ქვემო სვანეთის, ლეჩხუმის, ონის, აჭარის და პანკისის მაცხოვრებლები. ისინი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს მოუწოდებენ არ დააფინანსონ ჰეზების მშენებლობის პროექტები, ვინაიდან ჰეზები გარემოზე ცუდ ზემოქმედებას ახდენს, იწვევს მდინარეების ადიდებას და ტყის მასივების ჩამოშლას. ამ მოთხოვნით აქცია დღის მანძილზე მთავრობის ადმინისტრაციასთანაც გაიმართება. ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის უკან დგას უფრო დიდი მზაკრული გეგმა, რაც ემსახურება საქართველოს მიწა-წყლის ქართული მიწების გასხვისებას უცხოტომელებზე. ჩვენ ამას აუცილებლად შევეწინააღმდეგებით. საჭირო გახდება სიცოცხლის ფასადამის დაცვა დავიცავთ. ეს არის ჩვენი გზავნილი დღეს. ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე პროკურატურასთან შეკითხვები აქვს ლევან სამუშიას. თავისუფალი დემოკრატების წევრი ინტერესდება თუ საიდან ჰქონდა ცდომა პარლამენტის თავმჯდომარეს სისხლის სამართლის საქმეზე. სამუშია პროკურატურის არგუმენტს, რომ საქმის მასალები რიფით საიდუმლოს მოხსნის შემდეგ აიტვირთა საიძე და დაინტერესებულ პირებს ჰქონდათ საშუალება გაცნობოდნენ ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეს და გამოეტანათ დასკვნა, არა რეალურს უწოდებს. წარმოგიდგენიათ თქვენ? აი ატვირთეს ესა, სადაც განაჩენიც არ არის. და რაც არის ატვირთული, ნახევარია, იმიტომ რომ ნახევარი დასწრიხულია და ატვირთვა არ შეიძლებოდა. და აი ამ ყველაფერი ატვირთულიდან გენიოსმა კობახიძემ თურმე წაიკითხა ესა და გამოიტანა დასკვნები. პროკურატურას მოუწოდებ დაანებოს პოლიტიკურ განცხადებებს თავი, მოუწოდებს საქართველოს გენერალურ პროკურორს თადუმაძეს პირად კონტროლზე აიყვანოს ეს სისხლის სამართლის საქმე და დაიწყოს გამოძიება, ვინაიდან დანაშაულის შემცველი ინფორმაცია უკვე თქვენთვის არის ცნობილი. ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებისა და ეროვნული ბანკისგან იმ საბანკო რეგულაციების გაუქმებას მოითხოვს, რომელიც 1 იანვრიდან ამოქმედა. პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ოთარ სირაძე აცხადებს, რომ ახალმა რეგულაციებმა, რომელიც ჭარბვალიანობის შესამცირებლად დააწესეს, ვალი კიდევ უფრო გაზარდა. სირაძის თქმით, აღნიშნული შეზღუდვებით განსაკუთრებით გაუარეს და თვით დასაქმებული ადამიანების მდგომარეობა, ვინაიდან მათ შემოსავალი ოფიციალურად არ უფიქსირდებათ. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ შექმნილი ვითარება მევახშეობას შეუწყობს ხელს. მოქალაქეებს განსაკუთრებით კი
თვითდასაქმებულებს შეეზღუდათ საბანკო სესხებზე ხელმისაწვდომობა. მაგალითად, ტაქსის მძღოლმა რომ იყიდოს 4 საბურავი განვადებით ან ძიძამ უთო, ეს ახალი რეგულაციები პრაქტიკულად შეუძლებელია. საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიებში გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 60-70%-ით, ხოლო სამშენებლო ბიზნესში 50%-ით იკლო გაყიდვებმა. დაუყოვნებლივ გაუქმდეს ხალხისთვის დაწესებული ეს რეგულაციები. ინციდენტი კრწანისის საწვრთნელ ცენტრში წვევამდელებს შორის დაპირისპირება მოხდა. შედეგად ერთ-ერთი მათგანი კლინიკაში გადაიყვანეს. ექიმებმა განმარტეს, რომ პაციენტს გარეგანი დაზიანებები არ აღენიშნებოდა და მკურნალობას სამხედრო ჰოსპიტალში გააგრძელებს. საავადმყოფოსთან წვევამდელის ოჯახის წევრები იმყოფებოდნენ. პაციენტის მამა ყვება, რომ მისი შვილი კრწანისის სამხედრო ბაზაზე სცემეს და კლინიკაში უგონო მდგომარეობაში მიიყვანეს. ცემის ფაქტს არადასტურებენ თავდაცვის სამინისტროში. უწყების პრესსამსახურის განმარტებით, ცენტრში შელაპარაკება მოხდა. ერთ-ერთი წვევამდელი კი ემოციური ფონის გამო კლინიკაში გადაიყვანეს. თავდაცვის სამინისტროს ცნობით, წვევამდელს დაზიანებები არ აქვს და სამედიცინო დაწესებულებას უახლოეს პერიოდში დატოვებს. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? სტამბოლში მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლის ნანგრევებში მაშველებმა ერთი გარდაცვლილი იპოვეს. მსხვერპლის რიცხვი 2-მდე გაიზარდა. მაშველებმა ნანგრევებიდან 6 დაშავებული ამოიყვანეს. შენობა 8-სართულიანი იყო. ინციდენტი სტამბოლის აზიურ ნაწილში მოხდა. შენობის ჩამონგრევის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლების თქმით, საცხოვრებელ კორპუსში აფეთქება არ მომხდარა. როგორც გამოცემა Daily Sahabi სტამბოლის გუბერნატორზე დაყრდნობით წერს, საცხოვრებელი კორპუსის ბოლო 3 სართული არალეგალურად იყო აშენებული. ამსტერდამში ცენტრალური ბანკის შენობასთან ორმხრივი სროლა იყო. პოლიციის მიერ გახსნილი ცეცხლის შედეგად გარდაიცვალა შეერაღებული მამაკაცი. ადგილობრივი მედია თვითმხილველებზე დაყრდნობით იტყობინება, რომ ორმხრივი სროლის დროს დაშავდა ასევე გამვლელი პირი. იყო 20-მდე სროლის ხმა. შემთხვევის ადგილი დროებით პოლიციას ჰქონდა გადაკეტილი. ვენესუელის შეერაღებულმა ძალებმა გადაკეტეს მთავარი გზა, რომლითაც ქვეყანაში მეზობელი კოლუმბიიდან ჰუმანიტარული დახმარება შედის. ვენესუელისა და კოლუმბიის სასაზღვრო ქალაქების დამაკავშირებელი ხიდი ტვირთებისთვის განკუთვნილი კონტეინერებით არის ბლოკირებული. კოლუმბიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკეტილია მეორე საკონტროლო გამშვები პუნქტიც. შეერთებული შტატების მთავრობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ვაშინგტონმა ვენესუელაში ჰუმანიტარული დახმარება დროებით პრეზიდენტის ხუან გუაიდოს თხოვნის საფუძველზე გააგზავნა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შესაძლოა სანქციები მოუხსნას იმ ვენესუელელ სამხედრო მაღალჩინოსნებს, რომლებიც ვენესუელის დროებითი პრეზიდენტის ხუან გუაიდოს მთავრობას აღიარებენ. ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა ჯონ ბოლტონმა განაცხადა. ბრაზილიის სასამართლომ ყოფილი პრეზიდენტი ლულა და სილვა კორუფციაში დამნაშავედ ცნოდა, მას 12 წლითა და 11 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. სასამართლომ დაადგინა, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა 2 სამშენებლო კომპანიისგან ქრთამის სახით საკუთარი აგარაკის სარემონტო სამუშაოები მიიღო, რაც კომპანიებს $235,000 დაუჯდათ. ეს ბრაზილიის პრეზიდენტისთვის სასამართლოს მიერ გამოტანილი უკვე მეორე განაჩენია. მას კორუფციისა და ფულის გათეთრების საქმეზე კიდევ 12 წლის თავისუფლების აღკვეთა აქვს მისჭილი. ევროკომისიის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გასვლის შეთანხმება არ გადაიხედება. ამის შესახებ ჟან-კლოდ იუნკერმა ბრიუსელში ირლანდიის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ აღნიშნა. იუნკერის თქმით, გასვლის შესახებ შეთანხმება და პოლიტიკური დეკლარაცია შეთანხმებული იყო ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ყველა ლიდერისა და ასევე გაერთიანებული სამეფოს მთავრობის მიერ. ამიტომ მის ცვლილებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები აღარ შედგება. იუნკერის თქმით, ევროკავშირმა უკვე არაერთხელ განაცხადა, რომ არსებული შეთანხმება არის საუკეთესო. გამოშვების ბოლოს კი კვლავ საქართველოს უბრუნდებით, ჩემი პატარა ქალაქი მიხეილ თუმანიშვილის სპექტაკლი სცენაზე დაბრუნდა. რეჟისორის სავიზდო ბარატად ქცეული დადგმა თუმანიშვილის 98 წლის იუბილეს მიეძღვნა. სპექტაკლის რეჟისორის მოსწავლეები, ოჯახის წევრები და მეგობრებიც ესწრებოდნენ პრემიერას. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ სპექტაკლის ნახვა მაყურებელს ხშირად შეეძლება. კათოლიკების ეკლესიის ამის ცოტა მარჯვნივ დგას ერანგახეული მონასტერი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რამოდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ სწორედ ეს სპექტაკლი უბრუნდება თუმანიშვილის თეატრის ფიცარნაკს. განსაკუთრებულია ამ თეატრისთვის და
არა მარტო ამ თეატრისთვის ეს სპექტაკლი, თუ კი რაიმეზე შეიძლება ითქვას, რომ შედევრია, ეს გახლავთ სწორედ მიხეილ თუმანიშვილის ეს უკტავი ქმნილება. ეს ისეთი სპექტაკლია, რომელშიც ფაქტიურად მონაწილეობის მიღება არის ძალზე საპასუხისმგებლო პირველივე დღიდან დღემდე 82 წელი იყო, როდესაც ეს სპექტაკლი დაიდგა, უკვე რამდენი წლისაა. და ეს სპექტაკლი არის ფაქტიურად, მოდი რომ ვთქვათ, სიმართლე სავიზიტო ბარათი ჩვენი თეატრის. დღევანდელ სპექტაკლს ჩვენ უძღვნით ბატონი მიხეილის ხსოვნას. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშუადღების სტუდიაში და გავიგოთ თუ რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. თინა, მოგესალმებით, მოკლე ანონსი გაგვაცანი. გამარჯობა ლიზა, დღევანდელი გადაცემის მთავარი თემებია. როგორ ეხმარება ქუთაისის მერია მრავალშვილიან დედებს ბიზნესის წარმოებაში. აგრეთვე მოწვეულ ფსიქოლოგთან ერთად განვიხილავთ რა არის ომდრო ფსიქოლოგიური თვალსაზრისით და რატომ აღვიქვავთ დროს, მაგალითად მე და შენ ლიზა სხვადასხვაგვარად. კიდევ გავიგებთ როგორც თქვენი სიუჟეტიდან ვნახეთ, ჩვენც მოვიწევთ სტუმრად თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის მსახიობებს და სამხატვრო ხელმძღვანელს და მათთან ერთად ვისაუბრებთ კიდევ იმაზე თუ როგორ დაგვიბრუნდა ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი თეატრების რეპერტუარში. გადაცემის დასკვნით ნაწილში კი შემოგთავაზებთ ტრადიციულ ბლოგს ფოტოგრაფიის შესახებ. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში ვიწყებთ. წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მომბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებულია. მე 3 საათამდე გემშვიდობებით ახალი ამბებით.